აბა ვნახოთ დღევანდელი დღის რჩევა. ვარიანტები არ იქნება, უბრალოდ ორ ცალ ბარათს ამოვიღებ თქვენთვის. იფიქრეთ საკუთარ თავზე. დღევანდელი დღის რჩევა თქვენთვის. პირველი რჩევა არის ის, რომ გაათავისუფლოთ თქვენი თავი ყველანაირი დესტრუქციული ეჭვისგან, ყოყმანისგან, ფიქრისგან, აზრებისგან, რომლებიც დროს, ენერგიას გართმევთ და არ გემსახურებათ განვითარებაში, წინსვლაში, არაფერ ახალს არ გაძლევთ. ესეთი ენერგიებისგან, დესტრუქციულისგან გათავისუფლდით. რაც შეეხება მეორე ბარათს, რჩევა ისეთია და აფირმაციასავით არის, რომ მთლიანად კონცენტრირდით თქვენს ცხოვრებაზე და მით თქვენს ცხოვრებაში მიმდინარე მოვლენებზე. ანუ არ კონცენტრირდით არც პარტნიორზე, არც ოჯახის წევრებზე, არც შვილებზე, არც მშობლებზე. მნიშვნელობა არ აქვს ეხლა ვინ არის. მთავარი ერთადერთი მნიშვნელოვანი ფიგურა თქვენ ხართ ამ ცხოვრებაში. იფიქრეთ მხოლოდ საკუთარ თავზე და განავითარეთ საკუთარი თავი. მთლიანად ჩაუღრმავდით თქვენს ცხოვრებას, თქვენ საკუთარ პირად თავს. არავის და არაფერს, როგორც გითხარით, არც პარტნიორს, არც შეყვარებულს, არც მეგობრებს, არც ახლობლებს, მხოლოდ საკუთარი თავის განვითარებას და წინსვლაზე იფიქრეთ. გისურვებთ შეგექმნათ საკუთარი თავის საუკეთესო ვერსია და იმაზე უკეთესი, ვიდრე იყავით გუშინ და ვიდრე ხართ დღეს. ბედნიერებას გისურვებთ. მადლობა ყურადღებისთვის.